ხაბეშვილი ჩემი ფავორიტი იყო. მე ამასთან დაკავშირებით არაერთხელ მისაუბრია და გამიკეთებია განცხადება. უბრალოდ შეუძლებელი იყო ლევანს არ მოეგო, იმიტომ რომ ჯერ ნუ ისეთი მომზადებული იყო ფიზიკურად. მთელი ამ ხნის განმავლობაში ემზადებოდა ამარჩევნებისთვის და ნუ ფიზიკურადაც დაეტყო. ნუ, არ ვიცი, დანარჩენი ხა ნახოთ, დაველოდოთ თუ როგორ განვითარდება მოვლენები ნაციონალურ მოძრაობაში. ზოგადად ერთი რამ შემიძლია გითხრათ. ნაციონალური მოძრაობა არის პარტია, რომელიც აჩვენებდა საზოგადოებას იმას, თუ როგორი არ უნდა იყოს ხელისუფალი.